გითხოთ ანოს ან დავანოს ემხრობიან რუსულ განონს გითხოთ აბა გომელაურს გადაიტანს მდენ ხმაურს ასეთი ხალხის მდინარეზე რას იფიქრებს მდინარაზე ალეთებიან ხიძე ხომ არ დარდობს კობა ხირძინას თავის სახლკი მშვიდად ძინავს მალე გავა დროცეს და გავას ამართლებთ ქოცებს თავის უფლებას არის სტრაფვა და სვლანათელი მომავლისაგან თავის თავის უფლებას არის სტრაფვა და სვლანათელი მომავლისაგან